ხიდისთავის მოსახლეობა დიას მიკროფონთან სოფელში არსებულ პრობლემებზე საუბრობს. ადგილობრივები ჩვენი ეთერის საშუალებით ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. ზეინაბ გიორგაშვილი და ნიკა ღოლიჩაშვილი იმყოფებოდნენ ხიდისთავში. Ბალონებს ამხმაროთ, აი წინანდელი დროსავით იმისთანასოფლებში არის გასული გაზები და ხიდისთავ სირცხვით როგორ უნდა იმეკლო გაზი არ აქვს. გაზი შვილო, გაზი როგორ არ უნდა ქონდეს შვილო, გაზი, გაზის ძალიან ბიჭირს, როგორ მე 20 ბალონი ხის ბალონი და იმას ვერ შევძლებ და ვერ ამყიდულობ, რომ ძალიან უნობროთ, აი ესე ვწალობთ, რომ ესე რაღაცები მოვიტანოთ და ფერზე გავაკეთოთ საჭმელი. Gazi საერთოდ არის პრობლემა, იმიტომ ყველგან არის ისეთ სოფლებშია გაზი გაყვანილი, რომ აი მისვლაც რომ გაგიჭირდება და ხიდისთავი გორზიერი, მაგრამ არ არის გაზი. ისეთ სოფლებში არის გაზი, რომ გაივლით, რომ რა ვიცი, აი მთიან სოფლებში იქ თუ ხალხი ცხოვრობს და საერთოდ არ მეკონა. Და ის იმ სოფლებში იყო მიყვანილი გაზი. გაზი დიდი ხანი არ არის შვალი, რა ვიცი, პრობლემა არის, რამდენი ხანია იძახიან, აქვე ხართ, გამოვიყვანთ, მაგრამ არაფრის დიდებით არ გამოყამთ. რა ვიცი მე, ამ ხელა ხიდისთავი არის და რა ვიცი, სულ ამ წვალებაში და ამ გაჭირებაში ვართ. შეშა ჩვენ არა გვაქვს. რამდენი წლები გვპირდებიან, მაგრამ იმას არ აღირსა ის გამრიცხულობიან. რამდენი წელი, აი თეფში ბოშურისგან, მე მგონი ატენებისგან გაკეთსა და აქ არ გაკეთებულა ხიდისთავი კალაქსია. ორშაბათსაც გამგეობაში ვაპირებდით გასვლას, იმიტომ რომ 11 ლარი გვაქვს თითო ოჯახს დავალიანება და რა ვიცი, ძალიან კატასტროფული მდგომარეობაა ჩვენთან ამდილად. რა უნდა განცხადება დავწეროთ ამის თაობაზე, რომ იქნებ რაღაცა გვეშულოს. ე 11 ლარი ნამდვილად არ არის, ცოტა თანხმა, რომ ერთ თანხა რომ ერთმა ადამიანმა გადაიხადოს ყოველ თვე, რასაც წერხო ის გადასახადი გაქვს ახლა ის ოფიციალური. ეს დავალიანებაც დამეტანია უკვე. გამრიცხველიანება არ არის. სხვა სოფლებში არის ყველგან, აქ არ არის. კიდე დენის ორჯერ დააყენეს სვეჩიკები. და თუ იწვის 8 ლარი 7 ლარ და 9 ლარს ზედმეც ვიხდით კიდე. არ ვიღაც იპარამს რაც ყურადღებას მაინც არ აქცევ. პირველი გვინდა რომ გამრიცხველობა კონდეს სოფელს. აი ახლა უბრალოდ რავი ხალხს არებიათ გაკეთებული კპარავენ დენებსა. შევიკრიფეთ 5-5 ოჯახი ვართ ერთთან, როცა რო ისა ვერ ლიგებდით, რავი რა ხდებოდა მთელ უბანში და 5 ოჯახში დავალიანება 10 ლარზე ნაკლები არ არის. იმასაც იპარავენ. კპარავენ 10-12 ლარია დავალიანება. ფცხალი არ აგვაქვს. სარწყავი არ ხიეს ის რომელიც კასპიამარაგებს ეს სარწყავი თქვიდა რომ ის არის და ტანისხალი საერთოდ ვენახები დაუხმოთ ხალხს მინებებულია. სადაც ჭარბდება იქ ვერ მოიყვან მოსავალს, იმიტომ რომ ხმება ყველაფერი და ვერავითარ შემთხვევაში არ არის საშო. ტყილა უნდა იწვალოს ადამიანმა დათესოს რა რომ აზრი არ აქვს, ვერ მოწყავ და ვერ მოიყვან და რა აზრი აქვს. წვალები რავი რაღაცას ვაკეთებთ გასო რავი. რაღაც ღონებს ახმოვოთ რომ მოვწოთ. მოსავალი არ არის, აკლებასთან მოსავალი რო ვერ ავწავთ. ხმება ყველაფერი. აი არა ნიუ-იორკი ამოვიღე მე და იმ ხელა თავი ფიტრო ისინი იყო რომ ეს რომ გრომამეწვა ბაში იქნება და რა. საერთოდ არ ავთესავთ. არ ავთესავთ, მაგიტო რო არ არის წყალი და რა გვპირდებიან გავაკეთებთო და. არავინ არ გვაქცევს ყურადღებას, აბა როგორ შეიძლება გაგვიხმა ყველაფერი ამდენი რამე და ავთესეთ, მოვიყვანეთ, ბოლომდე მოვედით, ხმება აგე სულ გახმა ყველაფერი, გამიხმა აღარაფერი აღარ შ მე კი არა, საერთოდ თელ სოფელსა. ვიტანჯებით, ვიტანჯებით საერთოდა. ხმება ყველაფერი, რავი, წაიღო ყველაფერი, აი მგვალვამაცა და ყველაფერმა რა. რა რა აი რა გავაკეთოთ? გზა ჩვენ არა გვაქვს, დაგვპირდნენ გზას გამოგვიყვანთ და გზა ჩვენ არა გვაქვს. თვითონ გზა გაგვიკეთეს. ქვა დაგვიყარეს, გადამოგვი ასფალტეს, თუ რა მოგიხლეშეს. ხრეში მაინც დაეყარათ. ქვა დაგვიყარეს, რა კარუკი გაუდის ხალხსა. ფეხები, ქუსლები, სულ დამსკდარია, ფეხები მოწეხილი აქვს ფეხსაცმელების აი ხალხსა. მანქანა ხო რო გაივლი, უნდა გვერდზე დადგე, რო გამოისურვის ქოსა, გეშინი არ მოხვდეს არსად. არაფერი, არაფერი არ გაკეთებულა, არაფერი. ვიცი, მარჩევნები რო იყო, რავი, ესე ხმა მოგოჩიცეს, არავინ არაფერი გაგვიკეთა, არავინ. გზაც აგერ ბავშვები რო გამოდიან, აიქ საშიშიც არის რო არ ჩაცვინენ ბავშვები. აიქ არხი არის და წესერი გზაც არ არის.
არაფერი, ხიდისთავს არაფერი არ აქვს, არაფერი. მოიბა შეხედეთ, აი ჯერ აქაც ხო? ჯერ გზები, ჩასავარდნი ადგილები, გადასავარდნები, ბავშვები ვერ გაუშვებ, რომ საშიშია სათამაშოდ. ჯერ ისედაც ისეთ ადგილზე ვცხოვრობთ ლიანდაგის პირზე, რომ მატარებელი საშიშია. მერე წყალი წარმოიდგინეთ, იქითაც ხევი, აი იქითაც ინგრევა მერე ის გზა, ჩადის ამ წყალში და ცოტა ხანში გზა არ იქნება იქითკენ უკვე. Ну, ай, რა ვიცი, ძალიან ცუდი მდგომარეობა, ყველგან რა რა არ გავაკეთეთ, განცხადება დავწერეთ, ხელი მოვაწერეთ, არაფერი არ იყო ჩვენი საშველი, არაფერი ვერ გავაკეთეთ. გზა ჩვენ არა გვაქვს შვილო, რავი, ეკვე ვართ და გზა იქით უბანში გზა ის არის და ჩვენ სკენ აქ დაგვპირდნენ, ხელიც მოგვაწერინეს, მაგრამ არაფერი არ არის. გზა არა გვაქვს, არაფერი, ეკვე ვართ და რა მარშრუტკები ყველა კუთხე კუნჭულში დადიან და ჩვენ არა გვაქვს არაფერი. ნაგვისურნებიც არა გვაქვს ჩვენა. ჩვენა აი აგე აი ქითავყრით რკინიგზისკენ ნაგავსა. აქეთა. ო, რავკანთ მეტი საშუალება არა გვაქვს და მარას ვიზავთ. ესეთი ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს ხიდისთავს. ნაგავს გადაყრით ჩულო აგრე იქით გადაგვაქვს რკინიგზისკენ, იქითაც რკინიგზას ჩუბობს. არ შეიძლება იქით დაღრა. აქ არასოდეს არ აგვისებია ჩვილო. ეს ნაგვისურნებით უკი იქნება ძალიან კარგი იქნება, რომ ნაგავი წყალში აღარ ჩაიყრება.